შეაჩერებს თუ არა პრეზიდენტის სარჩელი ახალი პარლამენტის მუშაობას, რომელსაც ყველა ოპოზიციური პარტია არალეგიტიმურს უწოდებს, ისევ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, რადგან საკონსტიტუციო სასამართლოს პრეზიდენტის სარჩელი ჯერ არ დაურეგისტრირებია. ამისთვის სასამართლოს კიდევ ორი დღე აქვს. არ დარეგისტრირებულა ოპოზიციის სარჩელიც, საკონსტიტუციოს 30-მდე ოპოზიციონერმა დეპუტატმაც მიმართა. მოსარჩელე მხარეები ამბობენ, რომ არ არსებობს სამართლებრივი საფუძველი არ მიიღოს საკონსტიტუციო სასამართლომ როგორც პრეზიდენტის, ისე ოპოზიციის სარჩელი. ინსტიტუციის მიმართ დაბალინდობის მიუხედავად, სალომე ზურაბიშვილი საკონსტიტუციოში ორი ფუნდამენტური უფლების დარღვევაზე დავობს. მან სასამართლოს 26 ოქტომბრის არჩევნების დროს ფარულობისა და საყოველთაობის პრინციპის დარღვევების გამო უშინ მიმართა. კეთი ნადიბაიძე გვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში, გისმენთ კეთი. დიახ, ბოლო ინფორმაციით არც ერთი სარჩელი ჯერჯერობით რეგისტრირებული არ არის. სასამართლოს აქვს ამისთვის 3-დღიანი ვადა, დრო ჯერჯერობით არ ამოწურულა, რადგან ორივე სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში შევიდა გუშინ, პრეზიდენტის სარჩელი დღის პირველ ნახევარში, დღის ბოლოს კი უკვე ოპოზიციონერი დეპუტატების სარჩელი. რეგისტრაციის შემდეგ პირველი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს მისაღები საქმეზე არსებითი განხილვის დაწყებასთან დაკავშირებით. არის მოლოდინი, რომ ამ ორივე საქმეს იდენტური მოთხოვნების და მიმართულებების გამო საკონსტიტუციო სასამართლო გააერთიანებს, როგორც ეს მოხდა მაგალითად რუსული კანონის შემთხვევაში, როგორც პრეზიდენტი, ასევე დეპუტატები დაობენ ორი მთავარი მიმართულებით. ეს უკავშირდება ერთი მხრივ ხმისმისცემის ფარულობის დარღვევას და მეორე მხრივ არჩევნების საყოველთაობის პრინციპის დარღვევას. სკეპტიკურად უყურებს ორივე მომჩივანი, როგორც დეპუტატები, ასევე პრეზიდენტი, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, თუმცა მიიჩნევენ, რომ ამ ვითარებაში ყველა ბერკეტი არის გამოსაყენებელი, მათ შორის სამართლებრივი ბერკეტიც, მიუხედავად იმისა, რომ პოზიტიური გამოცდილება მათ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებებთან მიმართებაში, რეზონანსულ საქმეებთან მიმართებაში და პოლიტიკურად მგრძნობიარე საქმეებთან მიმართებაში არ აქვთ. ჩვენ ვართ ხელმომწერი საკონსტიტუციო სარჩელის. მიმართვის მიზანი არის, რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ ზოგადად ინსტიტუციების მიმართ პატივისცემა, რაც საქართველოს ხელისუფლებას არ გააჩნია. აუცილებელია, რომ ყველა სამართლებრივი ინსტიტუცია იქნას ამოწურული იმისათვის, რომ ჩვენ ჩვენი სიმართლე დავანახოთ, როგორც საქართველოს მოსახლეობას, ასევე ჩვენს პარტნიორებს, და ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ჩატარდა ტოტალურად გაყალბებული არჩევნები, არ ჩატარებულა თავისუფალი, კონკურენტუნარიანი და სამართლიანი არჩევნები, რაც მთავარია, დაირღვა ხმისფარულობა, ხმის საყოველთაობა, რაც უნდა ყოფილიყო გარანტირებული, და ამავდროულად არ შესრულდა ევროპული საბჭოს მიერ გაწერილი რეკომენდაციებიდან ერთ-ერთი. რა თქმა უნდა, ჩვენი ბუნებრივი ცდილობს მონაწილეობა საკონსტიტუციო სარჩელის წარდგენის პროცესში. არა იმიტომ, რომ ამ განსაკუთრებული მოლოდინები გვაქვს ამ სასამართლო სისტემისგან, მაგრამ აბსოლუტურად ყველა ბერკეტი არის გამოსაყენებელი, როგორც სამართლებრივი, ისე პოლიტიკური ბერკეტები ამ რთულ პროცესში, იმიტომ ეს პროცესი ბუნებრივი არ იქნება არც მარტივი და არც ხანმოკლე. როგორც მოისმინეთ, ახლა ოპოზიცია, რომელიც თანაავტორები არიან საკონსტიტუციო სასამართლოს შეტანილი სარჩელის, არიან მოლოდინის რეჟიმში, თუმცა ქართული ოცნება არ ელოდება საკონსტიტუციო სასამართლოს. მიუხედავად ამ სარჩელების არსებობისა, პარტიაში კეთდება დღესაც განცხადებები იმის შესახებ, რომ 25 ნოემბრის სხდომა, მე-11 მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა გაიმართება და ცნობილი იქნება პარლამენტის უფლებამოსილება, მიუხედავად იმ დავისა, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში წარიმართება. რავადები დასჭირდება საკონსტიტუციო სასამართლოს, ეს ხატია ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია.